ეხლა ჩვენი გრანდიოზული კიდევ ერთი ფინალი და ჩემს ნუკრისკო თხოვ კიდევ სცენაზე რომ მოვიდეს და დაგვიშვენოს გვერდის სიმღერით. ბატონო ნუკრი, ხო, მომზადე ჩვენთან. მომდენალი ასევე ჩვენი კოლეგა ნუკრი ჯავახიშვილი მივესალმოთ. მოდი ნუ დავიშურეთ ოვაციებს, იმიტომ რომ უკვე ფინალისტები ვართ. ეხლა მე მინდა გავაერთიანო შემოგარგო დღევანდელი საღამო და მოდი ყველა ბავშვი თხოვ სცენაზე, ვისაც ცეკვა უნდა, წავიდა მაინც. ყველას, ყველას, ყველას ვისაც ცეკვის სურვილი აქვს, პატარებო, მოდი თხოვ. ბერიგი, ბერიგი, დიდი მადლობა ბატონო ზურატგენ, რომ დღევანდელი ჩემი კონცერტი ასე გაალამაზეთ. და რა ვიცი, დიანა, რამე დაგვრჩა კიდე სათქმელი? ყველანი ძალიან მიყვარხა და კიდევ ერთხელ დიდი მადლობა. რა თქმა უნდა, უერთდები დიანას, დიდი მადლობა ყველას.
ყველა ძალიან დიდი მადლობა პირველ რიგში რა თქმა უნდა ჩვენს მაყურებელს ანუ თქვენ ჩვენს შემსრულებლებს უკლებლივ ყველას ხელმძღვანელებს და ყველას ვისაც სულ პატარა წვლილი მიუძღვის დღევანდელი საღამოს ასე ლამაზად ჩატარებაში ჩვენ კი გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე.